წაგიკითხოთ ეზეკიელის 36 თავის 26 27 მუხლები. მოგცემთ ახალ გულს და ახალ სულს. ჩაგიდგამთ შიგნით. ამოგაცლეთ ქვის გულს სხეულიდან და ხორცის გულს ჩაგიდგამთ. ჩემ სულს ჩაგიდგამთ შიგნით და ისეთებს გაგხდით, რომ ჩემს წესებზე იაროთ და ჩემი სამართალი აღასრულოთ. ნახეთ, ჯერ კიდევ ძველ აღთქმაში ღმერთი პირდებოდა თავის ერს, ახალ გულს და ახალ სულს. ვერსად ვერ წაიკითხავთ აქ, ვერსად ვერ ნახავთ აქ, რაც მე წავიკითხე, რომ თქვენ შეძლებთ ამის გაკეთებას, რომ ახალი გული შეიქმნათო ან და ახალი სული წარმოიქმნათო. ადამიანს ეს არ შეუძლია, ამისთანაც ძირეული ცვლილებები. შეიძლება ადამიანმა კოსმეტიკური რაღაცა ცვლილებები შეიტანოს თავის სხეულში თუ გამოხატულებაში, მაგრამ ადამიანს არ შეუძლია გული შეიცვალოს. ადამიანს არ შეუძლია სული შეიცვალოს. ადამიანის გულის და სულის შეცვლა ადამიანის ხელით ყოვლად შეუძლებელია. ამიტომ ღმერთი სიტყვა ლაბარაკობს, რომ ეს მე შეგიცვლით გულს, ეს მე მოგცემთ ახალ გულს, ეს მე მოგცემთ ახალ სულს. და ეს ის გულია და ეს ის სულია, რომელს გულსაც და სულსაც შეუძლია ღმერთი იცნოს, ღმერთს თაყვანის წეს, ღმერთის წესები და ღმერთის სამართლით იაროს. ან და როგორ შეიძლება ადამიანი შეიცვალოს ცოდვის მიმართ? როგორ შეიძლება ადამიანი შეიცვალოს ურჩობის მიმართ? განა აგრესიით, განა ძალმომრეობით, განა ხელკეტებით შეიძლება გამოცვალო ან ნარკომანები, ან მკვლელები, ან და კიდევ ისეთი ადამიანები, რომლებიც აი ამ ცხოვრებაში შეეჩვნინენ ისეთ რაღაცებს, საიდანაც ცოდვა უბიძგებდა და არ ჰქონდათ ძალა, რომ წინააღმდეგობა გაეწიათ. მხოლოდ ღმერთის სულს შეუძლია მისი გაკეთება. და ამიტომ არის ეკლესია, ამიტომ არის ღმერთის სერი, ამიტომ არის ის ხალხი დედამიწაზე, თბილისში, საქართველოში, მთელ მსოფლიოში, რომ იგემონ ახალი გულის ძალა, რომ იგემონ ახალი სულის ძალა, იგემონ და სხვებსაც დაუმოწმონ, სხვებსაც ელაპარაკონ. შენ ვერ შეიცვლი შენ თავს, ვერ შეიცვლი შენ ცხოვრებას, ვერ გაუწევ წინააღმდეგობას ცოდვას, ვერ იქნები ისე მოსაწონი ღმერთისთვის, თუ მანამ ღმერთი არ გააკეთებს რაღაცა დიდებულს და შესანიშნავს შენ ცხოვრებაში, თუ მანამ ღმერთი არ მოგცემს ახალ გულს და არ მოგცემს ახალ სულს. დიდება უფალს ამისთვის. და ნახეთ კიდევ ერთი ადგილი, ესეც ძველი აღთქმიდან, როდესაც ღმერთის კაცმა, ღმერთის ძლიერმა კაცმა დავითმა მოხდა ისე, რომ შესოდა თავის ცხოვრებაში, გააკეთა ის, რაც არ უნდა გაეკეთებინა. შესოდა, ნახეთ როგორი არის მისი დგომა შეცოდების შემდეგ ღმერთის წინაშე. ეს უკვე წერია ძველ ბიბლიაში, 50-ე ფსალმში, 12-ე 13-ე მუხლებში. ახალში რაღაც ცვლილება იქნება, 51-ე იქნება, 51-ე ფსალმუნი იქნება. სუფთა გული შექმენი ჩემში ღმერთო და წრფელი სული განაახლე ჩემ სხეულში. ნუ უკუმაგდებ შენგან და ნუ წამართმევ შენი სიწმიდის სულს. ნახეთ როგორი არის ღმერთის კაცის ლოცვა, დავითის ლოცვა. ის არ ამბობს და ის არ ლოცულობს, რომ ღმერთო ნუ გააკეთებ ისევ, როგორც თავისი შეცოდების გამო საული გამოათხოვე მეფობას, საულს წაართვი მეფობა და ასე შემდეგ. კიდევ ბევრი რამ ის არ ითხოვს ღმერთის წინაშე, რაიმე არ წამართვა. ის თხოვს ღმერთს, ღმერთო, ნუ წაიღებ ჩემგან შენი სიწმიდის სულს. ის თხოვს ღმერთს, ღმერთო, წრფელი გული მომეცი, სუფთა გული მომეცი. მან დაინახა მიუხედავად იმისა, რომ ღმერთის კაცია და ერთხელ მართლაც მოხდა მის ცხოვრებაში, რომ ღმერთმა ახალი გული მისცა, ახალი სული მისცა, მაგრამ ამ გულით არ იცხოვრა რაღაც მომენტში. ამ სულით არ იმოქმედა რაღაცა მომენტში, არ იყო იქ, სადაც უნდა ყოფილიყო, არ აკეთებდა იმას, რაც უნდა ეკეთებინა. და მოხდა ისე, რომ ცოდვა შეიჭრა და ძიმე ცოდვა შეიჭრა მის ცხოვრებაში. მან მიხვდა, მან დაინახა
Man gaanaliza. Rom mizezi koela periamisa. Gulshi arsebuli sheileba. Sisustebi igo. Midregilebebi igo. Da misitrona ertia. Ara mepobas nutzamartmev. Ara pativza ghirsebas nutzamartmev. Ara met rpeli guli tsamokmeni chenshi. Subta guli tsamokmeni chenshi. Nutzaigeb chemgan. Sheni sitzmidi suls. Dideba upas amistvis. Ხოლო ახალ აღთქმაშიც თუ ვიცხვით ღმერთი თავის სულს თავის მორჩილებს აძლევს. ღმერთი თავის სულს თავის მორჩილებს აძლევს. Და ყველაზე უფრო მეტად გასაფრთხილებელი თუ რამე გვაქვს ცხოვრებაში ეს ჩვენი გულები არის და ეს ჩვენი სულები არის. ჩვენი გული და ჩვენი სული არის ჩვენი სიცოცხლე. Არის ჩვენი განძი, არის ჩვენი სიმდიდრე, არის ყველაფერი, ახალი გული და ახალი სული და ამ ასეთი გულისგან და ასეთი სულისგან გადახვევა აუცილებლად ცხოვრებაში პრობლემებს მოიტანს. აუცილებლად ცხოვრებაში სხვადასხვა დარტყმებს მოიტანს. აუცილებლად ცოდვებს მოიტანს. აუცილებლად განდგობილებას მოიტანს. თუმცა ახალ აღთქმაში ვართ და ჯერ კიდევ ძველ აღთქმაში ღმერთი რეაგირებდა ამაზე, რომ ახალი გულში და ახალ სულში ეცხოვრა ადამიანებს. თუმცა ახალ აღთქმაში ვართ და ახალ აღთქმაში ღმერთის მადლი დიდი არის, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ განდგომილება ძალიან დიდი არის ახალ აღთქმაში და განდგომილება პირველ რიგში არის. ადამიანი განუდგეს ახალი გულის მოთხოვნებს და ახალი სულის მოთხოვნებს. Ძირბასნო, არ ვიცი, შეიძლება ვინმე რაიმე პრობლემაში არის, ვინმე შეიძლება სათკივარი აქვს, ვინმე შეიძლება ჯამრთელობისთვის იბრძვის, ვინმე შეიძლება რაიმე პრობლემას იბრძვის, მაგრამ ჩვენი მთავარი სათხოვარი მაინც ის უნდა იყოს, ღმერთო, სუფთა გული მომეცი, წმინდა გული მომეცი, გული რომელშიც შენ ცხოვრობ, გული საიდანაც შენ არ მიდიხარ, გული რომელიც შენი საუნჯეც არის და ჩემი საუნჯეც არის. Აი ასეთი გული უნდა ღმერთს, ასეთ გულებზე მოვიდა სული წმინდა. Და მე გილოცავ დღევანდელ დღეს სულთმოფენობას და გისურვებდი თქვენც და საკუთარ თავსაც, რომ ვიცხოვროთ აი ასეთი გულებით, რა გულებიც უფალმა მოგცათ. Და ეგ აკურთხოთ უფალმა იესო ქრისტე.